იქნება გამართლებული, იმიტომ რომ ხალხს თავისი მიცემული პირობა ბოლომდე უნდა შეასრულოს ხალხთან. ხომართალი ვარ. მე მგონი გამრკვალდება ის, რაც აღუთქვა საზოგადოებას, იმ საქმის შესრულება დაბრკოლდება უმისოთ. არ უნდა წავიდეს შვილო. იმიტომ არ უნდა წავიდეს, რომ მაგან ეხლა კარგი ნაბიჯი გადაგვადგმევინა. და ეს ბოლომდე უნდა მიიღოს. მაგი რო წავიდეს, შეიძლება რაღაც მოხდეს. ის რაღაც და მრავალი წერტილი. მე მგონი არ უნდა წავიდეს ჯერ. უნდა დაალაგოს ყველაფერი და მერე შეიძლება წავიდეს. Ну, მე მგონი კარგი ამაში არაფერი არ იქნება, რადგან, ну, ჩემი აზრით, რეალურად კარგ რაღაც კარგს საკეთებს და იმის მე რაც მოვიდა, რაღაც შვილებები კარგის მიმართულებით იყო. ცუდი მოხდება შვილო, კარგი არაფერი. ჩვენი არჩეულია ეს კაცი და უნდა დარჩეს. ჯერჯერობით კმაყოფილი ვარ და მერე ვნახოთ საქმეს როგორ დაიყვანს, აბა, ყველა წამსვლელია. Да магит сунда завидес. Туки ар давдгебит фехт. Се варт дабнеулеби, ро арц вицит ра икнеба შემდგომში. Титон гасазвас, ос дарчеба нормалули сазугадеба цава. Карги гунди гавс ძალიან და титон არის ხელმძღვანელი და რატომ უნდა წავიდეს? Ю დამთავრდება საპრეზიდენტო არჩევნები. Უნდა წავიდეს მე. Имтом რომ უფრო ბიზნესმენია ვიდრე პოლიტიკოსი. Არა, არ უნდა წავიდეს, იმიტომ რომ ძალიან პატივცემთ და მაგით მოვიდა მთელი ეს ხო ეს სპექტრი პოლიტიკოსების და ეგრო წავიდეს ისინი დაიშლებიან და მე მგონი ვერ შეკრავს ვერავინ მაგ ბიზნეს გარდა მისინება რომ იტყვიან თუ ააწყო საქმე ისე ყველას დაუტოვებს ასპარეს სამოქმედოს უნდა წავიდეს რა თქმა უნდა